რა გაკეთდა? სხვა რა გაკეთდა? რა გაკეთდა, აი ხიდზე არ გადმოხვედით, არა ნახეთ. ხიდის სად გამოხვედით? აქეთ გადმოხვედით? კი. რატო გადმოხვედით აქეთ საშიშია? არა, ეხლა მაინც არა უშავს, ცოტა შეაკეთეს. რა შეაკეთეს? შეკეთებული ვითომა? ცოტა, იცი რა, რომ მაინც ისე აღარ არის. ეს ხიდი თუ არ გავიკეთეს, არაფერით არ შეიძლება კაცო. ე ხიდი უნდა გავიკეთო. თუ. ხოლო მარტი უნდა გაიხველა. ბავშვები აღარ გამომიყენე. ცვლილება აქ არაფერი დადია და არა. ხიდთან რო გახვიდეთ და დაინახოთ, რამდენი ნაგავი ყრია გაგიჟდები. მე აქ არ ვცხოვრობ, მოვდივარ სოფელში აქ თბილისიდან. მაგრამ იქ რო დავინახავ, ნაგავს ვარ. სოფლის შემოსასვლელი იქეთ არის და საქონელი არის. ხიდი აქ არ ვარგა, აქ არაფერი არ ვარგა, აღროლებულია მთელი სოფელი. და სად ყრიან ნაგავს? სად ყრიან? აბა გაიარეთ იქეთა. იქეთ ბოლო მცხოვრები რო არის, იქა წყლის პირას რა ამბავი არის და აქეთ წყლის პირას კიდე. სოფლის შემოსასვლელში და სოფლის ბოლოში. აქ ურნა არ სჭირდება არავის, არ იციან ესე კულტურა ჯერ არ არის შემოსული რა ვანაობდით, ღვინოს ვაკეთებდით ამ წყლითა. და წყალში ყრიან კი არა ვერ ისუნთქა იმ ნაპირში რომ მიხვიდე, ვერ ისუნთქა. მოკვდება რამე გადარჩება და ეს ხალხიც რამ გადაიჭა. 150 80-ზე ცოტა ქვევითა, 70. ხო კიდე ხე გამოიწ. თქვენ სოფლის ექიმი ხო არ ხართ? არა. არა. მეზობელია და ხიდზე შენი მანქანით გამოიარე? არ შეგეშინდა რომ გამოიარე? არ ვიცოდი თუ ესეთი გაფუჭებული იყო. მერე ღამე რო გძინავს, ღამე რო გძინავს, თუ გაგეღვიძება აი იმ ხიდის ხმაური. ვაიმე. ფული გადაიხადეს, გააკეთებინეს ერთი წლის წინ. გააკეთებინეს, აი სოფელში ხიდი გაკეთდა, ხიდი გაკეთდა. ეხლა ვარეს დღეშია. ფული ვინ ჩაიგდო ჯიბეში, საერთოდ არ. არა თქვენ 18000 დამხარჯვა. ამერიკიდან ხო არ იყო, მოიყვანო და თავი აგლეინო მზედან. ვინ გააკეთა? რა ვიცი, ვინ ყავდა თავი. გამგებელი ვინც იყო ალბათ რა ერთი წუთი გაჩერდა. რა ვიცი. გლეხები ვართ ჩვენა ვინ რა მივედი მე თვითონ საბჭოში შვილო. მივედი და მეუთხარი შვილო მეთქი, თუ არ აკეთებს მთავრობა ამხელა სოფელი ვართ მეთქი. ხუთმა კაცმა თვითო პაჭკა ცემენტი ვიყიდოთ, ბაქრიცა გავაკეთებთ მეთქი. რომელსაც სულ არ აინტერესებს საერთოდ. სულ არ აინტერესებს. თავადი 20000 18000 გამოწერეს და კაპიკი არ იცით. ვინც ამსახურობენ? აბა მე ვინ მომცა? არა, ფული მისმინე როგორა. ხიდი ვინც გააკეთა, ფული ხო გადაუხადეს. მაგრამ რო გააკეთა, კაცო, ის ხო რუსეთიდან არ თან მალე გაფუჭდა, ქარელში მალე. ცხოვრობს და სადღაც ცხოვრობს. წადი მოიყვანე ის ადამიანი, ფული რო წაიღე, ეს ხიდი წესივრად გააკეთე, მაინც თქო. შენ თავი ნუ ჩაყუნგი ახლა. ერთ წელიწადში გაფუჭდა ეს ხიდი? ერთი წელიწადი უკვე გაფუჭდა. ჩემგან ავიო. არც გასული ერთი წელიწადი. რო გადმოვდივართ, რო მოვდივართ ეხლა ქალაქიდან მანქანით, დიდი მანქანი რო გვყავს ეხლა, ისა, აქედან გადმოსვლა რო გვეშინია, ქვემოთ პირდაპირ მდინარეში გამოვდივართ. ეწევით, ეს ცხოვრბავს, ქერს, ეს ლობიო მოყავს, პამიდორი, რაღაცა სოფლური იმითი, სარგებლობს მაგითი და გვაქვს რაღაცა სარჩენი, თორე დანარჩენი ეხლა საკმარისია ეს არსებობისთვის? არსებობისთვის ეხლა მე ზოგსა სულაც არ მოჰყავს არაფერი ნაკვეთებიც ისე უყრიათ და ვისაც მოჰყავს არსებობენ რა, ვარსებობთ სოფელში. სოფლის ახალგაზრდობა რომ მოიყრის თავსა, მოლოთობის მეც არაფერს არ. ერთი რაღაცა მაინც გაუკეთონ, ერთი სტადიონი გაუკეთონ, რომ ან სტადიონზე იყო გამოყოფილი ფული, მაგრამ ერთობიან ბავშვები, რა ვიცი. კალათბურთი. კალათბურთი. კალათბურთი ითამაშონ, ფეხბურთი ითამაშონ, რაღაც. ლოთობას უნდება ყველა ბავშვი. აბა ის რა აი ეს პატარები ყველა ლოთებია. ვინ არის ლოთი? აბა რა რას გვაკადრებთ კაცო?